ხანდოთ ეს დავით კაკულია იყო. ხანძარი იყო დღეს 158 საჯარო სკოლაში. ცეცხლი დილით ინფორმატიკის ოთახში გაჩნდა, დაიწვა სასკოლო ინვენტარი. ხანძრის ლოკალიზება და მოსწავლეების ევაკუაცია სახანძრო ბრიგადებმა დროულად შეძლეს. ხანძარი სავარაუდოდ ელექტროსადენებმა გამოიწვია. შემთხვევის შედეგად სკოლის მანდატური დაზრალდა. ის განათლების მინისტრმა საავადმყოფოში მოინახულა. 24 წლის ბექამ ტრეველმა ბავშვების ევაკუაციის დროს ნამწვი აირით მწვავე ინტოქსიკაცია მიიღო. Man ძალიან ოპერატიულად გაუწია ორგანიზება იმ საევაკუაციო სამუშაოებს, რომელიც მსგავსი შემთხვევებისთვის არის განსახორციელებელი, რისთვისაც სამინისტრო, მე მგონი სკოლის ყველა თანამშრომელი და მოსწავლეც მადლობას უხდის მან და უსურვებს გამოჯანმრთელებას. მართალია იგი დაშავდა, მაგრამ დღეს დღეობით უტარდება მკურნალობა და ძალიან მალე დაუბრუნდება სამსახურს. ნასუნთქი აქვს გვამლი, რომელმაც შეიძლება რამაც შეიძლება გამოიწვიოს რაღაც დროებითი დარღვევები. საბედნიეროდ იმ სიღრმის და იმ სიძლიერის ნასუნთქი არ არის, რომელმაც შეიძლება დაუტოვოს სამომავლოდ რაიმე, მაგრამ ყოველგვარი შესაძლო გართულებების და გამო გარკვეული პერიოდი დაახლოებით 24 საათის განმავლობაში დარჩება ჩვენს კლინიკაში.